მომხდომარე. რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრის მოადგილემ რეგიონებში განსახორციელებელი პროექტების ფონდიდან ახალციხეში დაფინანსებული იმ პროექტების მიმდინარეობა დაათვალიერა. ზებისა და წყალმომარაგების სისტემის მოსაწესრიგებლად წელს ახალციხის მუნიციპალიტეტის ცენტრალური ბიუჯეტიდან 4.500.000 ლარი გამოეყო, რომლითაც 19 ინფრასტრუქტურული პროექტი ხორციელდება. საერთო ჯამში 3 კილომეტრამდე გზა დაიგება, მოგვარდება სასმელი წყლის სანიავრე და კანალიზაციის პრობლემებიც. დაახლოებით 20% ქალაქისა აქტიკულად გაუვალი იყო გზებთან მიმართებაში, რაც ბოლო 10 წლის განმავლობაში ვერანაირად ვერ მოხერხდა ამ პრობლემის გადაჭრა. ამიტომ ჩვენ გადავწყვიტეთ და თვითმმართველობასთან ერთად მთლიანად ეს უბანი დაახლოებით 2 კილომეტრზე მეტი შიდა გზები იგება და უკვე ამ ხრივ გადაჭრილი იქნება ქალაქში ძირითადი პრობლემა გზებთან დაკავშირებით. ქუჩების მთელი რიგი კომპლექსი აქ არ არის, რამოდენ ერთი ქუჩა და ორი ქუჩა არის მთელი რიგი კომპლექსი, რომლებიც აგერ მოსახლეობასაც რომ დაელაპარაკოთ, დაგიმტკიცებენ, რომ ეს წლების მანძილზე არ იყო აქ არანაირი ასფალტი და წლევანდელი წელს ჩაისო ამ ქუჩების რეაბილიტაცია. მოგვარებული აქვს ამ ქუჩებზე აგრეთვე წყლის და კანალიზაციის სისტემები. პატარა წვიმები და ფაქტურად გუფურები დგებოდა, ისეთი საშინელი მოძრაობა შეუძლებელი იყო. ვერც ფეხით მოსიარულეების იყო და არც ავტოტრანსპორტი არ მოძრაობდა ისე შესაძლებლად. დღეს მდგომარეობთ, როგორც მოგეხსენებათ, უკვე გაკეთდა ასფალტის საფენი დაეგო, რომელიც ალბათ შედარება არ შეიძლება იყოს.